მირაბ კოკოჩაშვილის 80 წლის იუბილე კოლეგებმა და მისმა მოსწავლეებმა კინემატოგრაფისტთა კავშირში აღნიშნეს, საღამოზე ორი დოკუმენტური ფილმი აჩვენეს, რომლებიც ცნობილი რეჟისორის კადრმიღმა მოღვაწეობას ასახავს. საქართველოს საახალხო არტისტი და არაერთი საერთაშორისო პრიზის მფლობელი ხელოვანი კულტურის მინისტრმა დღეს ხელოვნების ქურუმის წოდებით დააჯილდოვა. გესალმებით ყველას. მადლობელი ვარ ყველასი, ვინც აქ არის, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ცხოვრება. ჩვენ ერთად გავიარეთ ეს ცხოვრება სკოლიდან, საბავშვო ბაღიდან ზოგიერთმა. სიხარულია ის ამბავი, რომ დღევანდელი ქართული კინო, იცით, აღმავლობის გზაზე არის. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ქართული კულტურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის დღეს დიდი სიამოვნებით გადავცემ მას საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სპეციალურ ჯილდოს ხელოვნების ქურუმს. ძალიან რთულად დასაჯერებელია, როცა ბატონ მერაბს უყურებ და ხედავ როგორი ენერგიით არის, თვითონ სავსე, იცით რომ შეშურდება ალბათ ძალიან ბევრ ახალგაზრდას, რომ ის 80 წლის გახდა, აი მართლა ვერ ვიჯერებ. და დღეს იქნება ნაჩვენები რამოდენიმე ფილმი დოკუმენტური მასზე, როგორ მუშაობს.